ჩამოჰკრეს მწუხრის, ოდაო ჩემო, და სასუფეველის განიხვდნენ ჭენი. გიხმობს თვის სახლსა შენი მეუფე, შემოგეხვევა წმინდა ნათელი. ჩვენთვის კი, შენი მეგობრებისთვის მწუხრში გაეხვია სამზეო, დაშრტა სიცოცხლე, დამდგარა გლოვა შიგნით და გარეთ. სევდის ზღვა გვადგას გულზე, საზარელი ყოფილა თურმე შეცნობა მეგობრის დაკარგვისა და ისიც შენნაირი ნაწამების. დასრულდა დაო შენი გოლგოთა, სულის ხდომა, უმძიმეს ტანჯვით. ჩვენ, შენს მეგობრებს ჯერ ვერ გაგვიცნობიერებია შენი ამ ქვეყნად არყოფნა. არც კი გვჯერა, რომ შენ შეგიძლია კუბოში წოლა, სიცოცხლითა და ხალისით სავსეს. შენ, ვისაც ჯერ სკოლის დამთავრების სიხარული უნდა განგეცადა, შემდეგ სტუდენტობა. გეგრძნო დედური სითბო, მადლი და ბედნიერებით გაბწყინებული გევლო ქვეყანაზე. როგორი მშვენიერებით ჩაიარა შენმა ხანმოკლე სიცოცხლემ. მერე და როგორ გიყვარდა იგი. არასდროს იღლებოდი მეგობრობით, სიცილით, გულის სიკეთით. ვინ იფიქრებდა, რომ შენ ასეთ სიფრიფანას, დაუშეტელი ენერგიითა და სიცოცხლით სავსე გოგონას ზაკვარი ბედი ჩაგისაფრდებოდა. შენს ნორჩ სიცოცხლეს ფეხქვეშ გაიდებდა, განუკურნებელი სენისა და ტანჯვისთვის გაგიმეტებდა. ორი გრძელი, სიკვდილივით დაურველი, არეული, განაწამები წელიწადი. უჩინრად ჩამომდნარი დედა, ტკივილად ქცეული მამა, შორიდან შენზე სასოებელი, შენს გადასაჩინად თავგადადებული შენი ნათესავ მეგობრები, სასოწარკვეთა, იმედის ფრობა და წამიერი გამოდარება, ნატვრის ახდენა, შენი სკოლაში დაბრუნება. როგორ გიხაროდა ჩვენთან ყოფნა, როგორ გვეფერებოდი, გვეალერსებოდი, სიცოცხლით ტკბებოდი. უკურნებელმა სენმა ვერ მოგტეხა ეს სკაფანდარა გოგო, მაინც მხნედ გეჭირა თავი. კვლავ ნისლისფერი ცხოვრება დაიწყო შენთვის. მაინც ხსნის იმედს ჩურჩულებდა და ბაგე 1001-ად. მეგობრებს გვერდიდან აშორდებოდი, გითქვამს, ჩემმა უკანასკნელმა მზერამ თქვენი სახეები უნდა აღიბეჭდოსო. მხოლოდ ბოლო ორი დღე დაგჯაბნა ავადმყოფობა. ჩვენო ანანო. სიტყვა უძლურია დარდისა და სევდის გადმოსაცემად. არც ცრემს ძალუც წუხილის გამოხატვა. დროც არ არის ყველაფრის მკურნალი. რამდენი დრო უნდა გავიდეს, რომ შენი დაკარგვით გამოწვეული მწუხარება შეგვიმსუბუქდეს. ალბათ იმდენი, რამდენიც საჭირო იქნება იმისთვის, რომ მეხსიერებამ თავისი ფუნქცია დაკარგოს. შენი დავიწყება შეუძლებელია, იმიტომ რომ ცხოვრებას გვილამაზებდი, ჩვენ სიცოცხლეს ხალისს მატებდი. ჩვენო ანანო, გვიყვარხარ. უკვე გვენატრები. გულშეძრული ზღვიური ცრემლით დაგტირით. დაბლად თავდახრილნი მიგაცილებთ ზეციურ სამყოფელში და მხოლოდ ლოცვაში ვპოვებთ ადამიანური უძლურების ნუგერს. შენ დააღმოსვლა მეუფეო, სურს სულსა მისსა. წამს შეისმენ გულის სიღრმით აღმომხდარ სურვილს და მისცემ სადგურს, ლამპარი შენი მარტოოდენ მასსასო ტუვის. მიანიჭე უფალო ჩვენ ანანოს მიწაზე არ განცდილი ბედნიერება. ამინ.